ქალბატონო დარეჯან, როგორ დანდებით? მოვდივარ და ვუსტვე. კარგად უკრავს, მაგრამ ხელები დაკარგულია. მოგეხმარებით? არა, რატომ ეს მოგწონს? ულამაზესია, ეხა შეიძინეთ და განწყობა შეგიქმნით საახალწლო. კი, იმიტომ რომ მე და ჩემი მეუღლე მარტო ვართ ეხლა ამ სახლში და ბავშვებისთვის რო აკეთებ, ხო იცი სხვა არის და მარტო ჩემთვის ისეც კარგია. ძალიან გაგვიმართლა რომ თქვენ შეგხვდით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალი ხართ ქართულ კინოში. კაი არის. ეხლა თან აი ეხლა როგორც გამომიყურებ ეხლა შემთხვევით შეგხვდით, ამიტომ არანაირი პრობლემა არ არის. 2023 წელს რა მოხდა ისეთი თქვენ ცხოვრებაში, რის გამოც ღირდა ეს წელი? იცით რამდენი რამე ხდება? ჯერ ერთი გავხდი ბებია. ეხლა 29 დეკემბერს ერთი წლის გახდება გოგონა გამაგიჟა მოკლედ ისეთი კარგი ბავშვია ძალიან. სპექტაკლში ვითამაშეთ, მოეწონათ, დავდივართ გასტროლებზე. ადამიანს ხო ცოტაც სჭირდება ბედნიერებისთვის, როგორ გგონიათ? ცოტა დღეს, ცოტა ხვალ, ცოტა დაგლოვდება, ბევრი უნდა იყოს, აბა. ეს არის შემთხვევითი ინტერვიუები. აი ეს შემთხვევით ხდებით.